აღდგომის დღესასწაულების კვირეული იწყება და გამორჩეული კვირეული იწყება მორწმუნეებისთვისაც, ვისაც კიდევ ერთხელ ვუოცავ დღესასწაულს, რომელიც მაცხოვრის საფლავზე ცეცხლის გარდამოსვლის ტრადიციულ რიტუალთანაც არის პირდაპირ დაკავშირებული, ალბათ და კიდევ ბევრი მიზეზით. დღეს ჩვენს ტრადიციულ რუბრიკებში გამოვარჩიეთ სააღდგომო თემატიკა, მაგრამ ამ კონკრეტულ რუბრიკაში როგორ გამდიდრდა ავარჩიეთ სახელმწიფო ისრაელი, რომელმაც სრულიად უნიკალური შედეგები აჩვენა ვაქცინაციაზე და დღეს გლოვაში არიან მერონის მთის ძირას ლაგბაუმერის ფესტივალზე მომხდარი ტრაგედიის გამო, რომელმაც ათეულობით ადამიანის სიცოცხლე შეიწირა. ისრაელში ერთ მოსახლეზე დღეს საშუალო წლიური შემოსავალი $43,000 შეადგენს და ამ მაჩვენებლით ის მსოფლიოში მე-19 ადგილზეა. უსწრებს ისეთ ქვეყნებს, როგორიც არის საფრანგეთი, იაპონია, იტალია, ესპანეთი, პორტუგალია. ისრაელის შემოსავლები ყოველ წელს იზრდება. მათ შორის 2008-2009 წლების მსოფლიო ეკონომიკურმა კრიზისმაც ვერაფერი დააკლო. როგორ ახერხებს ისრაელი ქვეყანა, რომელიც ფაქტიურად მუდმივ საომარ ვითარებაში და მზადყოფნაშია, არათუ გარშემორტყმულია მტრული სახელმწიფოებით, მიაღწიოს განვითარების ასეთ ტემპს და დონეს? აი ამასაც ცხადია, მარიამ ადამია მოგვიყვება. დღეს წმინდა მიწაზე მაცხოვრის საფლავიდან ტრადიციულად წმინდა ცეცხლი გადმოვიდა. ეს ფაქტი და მისგან გამოწვეული სიხარული კი COVID-19-ზე გამარჯვებულ ქვეყანაში წელს განსაკუთრებულად იგრძნობა, რადგან მათ მოახერხეს და გათავისუფლდნენ, გამოვიდნენ იზოლაციიდან. არა და თითქოს არც არის გასაკვირი ეს გამარჯვება, ჩვენ ხომ ისრაელზე ვსაუბრობთ, მიწაზე, რომლის ყველა გოჯი სისხლი ღირს, სადაც დაძაბულობა, შემართება და მიღწეულით ერთგვარი სიამყეთი თქმის ყველგან იგრძნობა და ზუსტად ამ მიღწევებზე უნდა ვისაუბროთ დღეს ისრაელის გამდიდრების ისტორიის მოყოლას კი მე-19 საუკუნის ბოლოდან დავიწყებ, როდესაც ოსმალეთის იმპერიაში შემოვალ პალესტინაში ებრაელებმა დასახლება დაიწყეს. სანამ ისრაელის გამდიდრების გზას და ისტორიას მოგიყვებით, მანამდე მინდა იცოდეთ, რომ აქ ერთ მოსახლეზე საშუალო წლიური შემოსავალი $43,000 და ამ მაჩვენებლით მსოფლიოში მე-19 ადგილს იკავებს. ხოლო თუ როგორ მიაღწიეს წარმატებას, ამის გასარკვევად პირველი მსოფლიო ომის შემდეგ პერიოდში გადავინაცვლოთ, როდესაც პალესტინა დიდი ბრიტანეთის გავლენის ქვეშ გადავიდა და რასაც ებრაელი ხალხისთვის ეროვნული კერის შექმნის გადაწყვეტილება მოჰყვა. ამ დროს პალესტინაში სულ 60,000-მდე ებრაელი ცხოვრობდა. 1922-1947 წლებში კი 100,000-ობით ებრაელი ემიგრანტი ჩავიდა. ჯერ ჰქონდათ კაპიტალი და ხელს უწყობდნენ ადგილობრივი ეკონომიკის განვითარებას, რის ფონზეც პალესტინის ებრაული ნაწილის ეკონომიკა წლიურად საშუალოდ 13%-ით იზრდებოდა, ხოლო მოსახლეობა 630,000-ს მიაღწია. შედეგად კი მოხდა ის, რომ 1947 წელს გაერომ პალესტინა ურად გაყო ებრაულ და არაბულ ნაწილებად, ხოლო ერთ წელიწადში ისრაელმა დამოუკიდებლობა გამოაცხადა, რასაც მეზობელ არაბულ სახელმწიფოებთან ომის დაწყება მოჰყვა. არაბულმა სახელმწიფოებმა არ სცნეს ისრაელის დამოუკიდებლობა. მართალია, ისრაელმა შეძლო თავის დაცვა, თუმცა კონფლიქტები დღემდე არ შეწყვეტილა. სამაგიეროდ ისრაელში წარმატებას წარმატება მოსდევდა და 1959 წელს ის გაეროში მიიღეს, ხოლო 1950-იანი წლებიდან მიგრანტთა მასობრივი დაბრუნება განახლდა და ემიგრანტებისთვის მუდმივი საცხოვრებლისა და სამუშაო ადგილების უზრუნველყოფა თანდათანობით მოგვარდა. ათას 1950-65 წლებში ისრაელის ეკონომიკა წელიწადში საშუალოდ 11%-ით იზრდებოდა. ასეთ მაღალ ზრდას კი რამდენიმე მიზეზი ჰქონდა, მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების დახმარებები და სესხები, გერმანიის მიერ გადახდილი კომპენსაციები, ისრაელის სახელმწიფო ობლიგაციების საზღვარგარეთ გაყიდვა და სხვადასხვა ქვეყნიდან ებრაელი ემიგრანტების მიერ გადმორიცხული ტრანსფერები. კაპიტალის ასეთმა მაღალმა შემოდინებამაც შედეგი გამოიღო და მასობრივი საინვესტიციო პროექტების განხორციელება გახადა შესაძლებელი. I'm in love, I'm in love, I'm in love.
ცხადი ამ ყოლაფრის პარალელურად იყო რამდენიმე ომი, თუმცა მომდევნო წლებში ეკონომიკა ისევ ზრდას უბრუნდებოდა და ემიგრანტების დაბრუნებაც გრძელდებოდა, რომელთაგან ყოველი მეხუთი ადამიანი საბჭოთა კავშირიდან დაბრუნებული ემიგრანტი იყო, რომლებიც სამუშაო გამოცდილებით გამოირჩეოდნენ და მარტივად ერთვებოდნენ ეკონომიკური საქმიანობის სხვადასხვა სფეროში. ამას ბუნებრივია კაპიტალთან და გამოცდილებასთან ერთად სამშენებლო სექტორის ბუმი მოჰყვა. No girl like you, I love you, die my most expensive item. ისიც უნდა ითქვას, რომ 1950 წლიდან მთავრობა საკმაოდ ერეოდა ქვეყნის ეკონომიკაში და როცა მიხვდნენ, რომ ეს არ იყო ეფექტიანი, თანდათან მთავრობის როლის შემცირება დაიწყეს, რასაც გამარტივებული ვაჭრობა მოჰყვა ევროკავშირთან. 1985 წელს კი თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებაც გაფორმდა ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ვალუტის ფიქსირებული კურსიდან ცურავ ურზე გადავიდნენ და კაპიტალის მოძრაობაზე შეზღუდვების მოხსნაც დაიწყეს. ორიათასიანი წლებიდან ისრაელმა პრიორიტეტი ცალსახად ინოვაციური ტექნოლოგიების განვითარებას მიანიჭა. მოთხოვნა გაიზარდა მაღალკვალიფიციურ კადრებზე. უნივერსიტეტში განათლების დონე განსაკუთრებით ტექნოლოგიური მიმართულებით მნიშვნელოვნად ამაღლდა. დასაქმებულთა შორის მაღალკვალიფიციური შრომის წილით ისრაელი მსოფლიოში დღესაც გამორჩეულია და ტოპ 10 ქვეყანაში ხვდება. ხოლო მაღალტექნოლოგიური სტარტაპების რაოდენობით ისრაელი მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებს ჩამორჩება. ისრაელის ეკონომიკურ განვითარებას ისიც ხდის საინტერესოს, რომ ქვეყანა ფაქტობრივად სულ საომარ მდგომარეობაშია და ასეთ ვითარებაში ახერხებენ და შემოსავლებს ყოველ წელს ზრდიან. 2008-09 წლების მსოფლიო ეკონომიკური კრიზისის დროსაც კი მისი ეკონომიკა გაიზარდა. მოსახლეობის მატების მიუხედავად ისრაელში წლიდან წლამდე იზრდება ერთ მოსახლეზე შემოსავალიც, უბრუნდებით ცხოვრებას. ეს ოპერაციაც პანდემიურ რეალობაში წარმატებით განახორციელეს და პირველი COVID თავისუფალი ქვეყნის სტატუსიც მოიპოვეს. ასე რომ არ ეშინიათ არაფრის და ორიენტირი და ფოკუსიც მხოლოდ მომავალს წარმატებაზე, ზრდაზე და განვითარებაზე აქვთ გასწორებული. ყველაფერი ბიზნესზე და ეკონომიკაზე. გამოიწერეთ BMG. Subscribe.